რატომ არ მუშაობს შენი Facebook რეკლამები და რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? მიზეზი რა თქმა უნდა ძალიან ბევრია, მაგრამ ყველაზე ხშირად რაც ჩვენს ქვეყანაში ეშინებათ ხოლმე არის დროის ზონა. როდესაც თქვენ სარეკლამო ანგარიშს ქმნით, ძალიან ბევრი ყურადღებას არ აქცევს, რომ სწორად მიუთითონ დროის ზონა. მაგალითად, საქართველოს დროის ზონა არის +4, მაგრამ დეფოლტად ზოგადად Ads Manager-ის შექმნის დროს -7 აყენია ხოლმე. შეიძლება ბევრმა გითხრათ, რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ძალიან ბევრი ხარვეზი შესაძლოა გამოჩნდეს ამის გამო. პირველ რიგში, როდესაც თქვენ დაასქედულებთ თქვენს რეკლამას, შესაძლოა არასწორ დროს დაიწყოს მუშაობა, მეტრიკები განსხვავებულ შედეგებს გაჩვენებთ, რადგან შესაძლოა კონკრეტული დღე არ იყოს ჩახურული მაგ დროს და რაც ყველაზე მთავარია, როდესაც თქვენ დროის ზონა შეცდომით გაქვთ, თქვენი რეკლამა 24 საათიან ციკლს, ანუ რეკლამის რესეტს შესაძლოა ისეთ დროს მოახდინოს, როცა თქვენ ეს არ გჭირდებათ. მაგალითად, თუ დროის ზონა შეცდომით არის და რეალურად თქვენი რეკლამა ღამის 12 საათზე უნდა დარეფრეშებულიყო, ანუ თავიდან დაეწყო ინტენსიური მუშაობა, შესაძლოა ის დღის 2 საათზე მოხდეს, როდესაც პირიქით რეკლამა მაქსიმალურად აქტიური უნდა იყოს და რა თქმა უნდა შედეგებიც შესაბამისი იქნება. თქვენი რეკლამა მაშინ გადავა, ასე ვთქვათ, მიძინეულ მდგომარეობაში, როდესაც პირიქით აქტიური უნდა იყოს. სამწუხაროდ დროის ზონის შეცვლა აღარ შეგვიძლია. ერთადერთი გამოსავალი არის, რომ ახალი Ads Manager-ი შევქმნათ და მასზე გადავიტანოთ ჩვენი რეკლამები. წარმატებებს გისურვებთ.